ახლა ჩვენ ერთად უნდა გავიცნოთ ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდა, 17 წლის ქუთაისელი მოსწავლე ანასტასია ლელაძე, რომელიც ჰარვარდის უნივერსიტეტში 95%-იანი დაფინანსებით ჩაირიცხა. ბრავო. ანასტასია ამერიკის შეერთებულ შტატებში აგვისტოში გაემგზავრება და ჰარვარდში ბაკალავრიატის საფეხურზე პოლიტიკური მეცნიერებების ფაკულტეტზე ისწავლის. მას ჩვენი ჟურნალისტი ქეთი ჭეიშვილი გაესაუბრა და უფრო მეტ ანასტასიას წარმატების შესახებ სწორედ მისი სიუჟეტიდან შევიდა. ხო. მე ვარ ანასტასია ლელაძე, 17 წლის ქუთაისიდან, ჰარვარდის უნივერსიტეტის მომავალი სტუდენტი. დაახლოებით ვიყავი ალბათ 10 კლასში, როცა ჩემმა დამრიგებელმა, რომელიც ასევე არის ჩვენთან სკოლაში სასწავლო ნაწილი, ჩაგვიტარა ესეთ პრეზენტაცია საზღვარგარეთ სწავლის შესაძლებლობებზე და აი მაქედან წამოვიდა თვითონ იდეა, რომ ესწავლა საზღვარგარეთ. მანამდე რაღაც ამაზე არ დავფიქრებულა. სწორედ მიმართულება კარგი ხნის არჩეული მქონდა ვისწავლე პოლიტიკურ მეცნიერებებს ჰარვარდში და შემდეგ მინდარო მაგისტრატურაში დიპლომატიაზე ჩავალვარე და საბოლოოდ ვიყო დიპლომატი. და რადგანაც მიმართულება მქონდა თავიდან არჩეული, ცოტა მაქსიმალისტი ვარ და ამიტომ მეთქი ყველაზე მეტად რაც გამიჭირდება, მოდი იმას დავისახავ და თუ არ გამოვა არაუშავს. ყველაზე რთული და ყველაზე დიდი გამოწვევა ექნებოდა ჰარვარდი, იმიტომ რომ რეიტინგებში ჩემი მიმართულება სოფლიოში არის პირველ ადგილზე და ისედაც რეიტინგიც არ ჭირდება მგონი ჰარვარდს სახელს როცა და ამიტომ შეუდექით მაგ საქმეს ორ წელიწად ნახევრის წინ. გამოცდების შესაძლების პროცესი არ იყო ნამდვილად მარტივი, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენით გვიწევდა ძირითადად მაინც უდესაც ცარიცხვის ჩადება. პანდემია რო დაიწყო, იმას ისედაც თავისი სტრესი მოსწევდა, რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაცა ეს მართლა უაზრო რაოდენობით მეცადინეობა თან რო ერთვა და ხო ცოტა რთული იყო ფსიქოლოგიურ თვალსაზრისით ამის გაძლება, რა ვიცი, დილით ჯერ 8-ზე ვდგებოდით ხოლმე, მე უკვე 6-ზე გადავინაც რა და იმით 6-ზე ავდგებოდით, რომ პირდაპირ დაგვეწყო მეცადინეობა და ამის 8-მდე 6-ის შემთხვევაში, 6-იდან დაწყების შემთხვევაში 10-მდე რო აუდგომლად ციხან. იმ შედეგისთვის რაც დაიდო ყველაფერი ღირდა. გარდა იმისა, რომ სკოლა და მასწავლებლები მორალურ მხარდაჭერას მიცხადებდნენ, ანუ პრაქტიკული მხარდაჭერაც მათ იყო ძალიან დიდი. პირველ რიგში SAT-ის გამოცდის მათემატიკის ნაწილისთვის მომზადებაში მეხმარებოდა ჩემი დამრიგებელი ნურათულოვი მაქი. აქტივობების თვალსაზრისით ჩემმა სკოლამ მომცა ძალიან ბევრი საშუალება, იმიტომ რომ ჯერ ერთი შესაძლებლობა რომ რაღაც აქტივობები თვითონ სკოლაში და სკოლის ეგიდით განმეხორციელებინა, მაგრამ ასევე შთაგონება იმისა, რომ ეს ყველაფერი გამეკეთებინა. მაგრამ რო გითხრათ ძალიან ესე უიმედოდ ვიყავი რომ კაი არ გამოვა იმ. ესე ძალიან მშვიდად გადაწურული იმედით დავჭექი მეთქი რა შევამოწევ მაინც. ესეთი მომენტი იყო და აიმე რო გახსენი და გადებით პასუხი და თან უყურებ თან ვერ უყურებ თან. თან უყვირი თან ვერ უყვირი და ხო რაღაცა საოცარი მომენტი იყო და ეს იყო ამის 4-ის ნახევარი, ნუ ყველა ხო გავაგვიწე რა თქმა უნდა, მაგრამ არც ეძინათ. მე ეს სანამ ბოლომდე არ დავრწმუნდი, რომ ხო არ მეჩვენება ვიქნა. მანამდე ვერ უთხარი პასუხი და საოცრად გაიხარა. და ის არ გძინებია იმ ღამეს რა თქმა უნდა, არც მეორე ღამეს მქონი. ახლავე 10 წელს ვიყავი, როცა გადავწყვიტე რომ რაც არ უნდა გამოვსულიყავი, სადაც არ უნდა ჩამებარებია და ასე შემდეგ, საბოლოოდ ჩემი განათლება მაინც მინდოდა რომ ჩემი ქვეყნისთვის მომეხმარებინა. ეს იყო და არის ჩემი ცხოვრების მთავარი მიზანი და არ მგონია რომ შეიცვალოს არასდროს და აგვისტოს ბოლოს ალბათ უკვე წავალ იმისთვის რომ რაღაცა მოვაწეს შეგოთ სიტუაცია და სექტემბერში უკვე დაიწყება სწავლა. ეს 4-წლიანი ბაკალავრიატი იქნება, შემდეგ აუცილებლად მაგისტრატურაში უნდა რომ გავაგრძელო, ეს 2-წლიანი იქნება და ძალიან დიდი სურვილი მაქვს ახლა რომ დოქტორანტურაშიც ჩავაბარო და მქონდეს ხარისხი, იმიტომ რომ მინდა რომ საერთაშორისო ორგანიზაციებში ვიმუშაო ზოგადად დიპლომატად, მაგრამ პარალელურად რაღაც მინდა რომ ლექტორიც ვიყო. დროს ვუთმობდი მუსიკას, ჯერ მუსიკალურში, მუსიკალურ სკოლაში, შემდეგ უკვე სკოლაში შევქმნით ბენდი, მუსიკალური ბენდი, ნუ ბავშვები უკრავდით ერთად და საზღვარგარეთაც დავდიოდით და მოკლედ ფიქრობ რომ ესეც მოეწონათ მათ ჩემს აპლიკაციაში ჰარვარდის სკოლის ხო. და იქაც პირობა მაქვს დადებული რომ რო ჩავალ ან ორკესტრში უნდა დაუკრა, ან რაიმე ბენდი უნდა შევქმნა, ან არსებულში უნდა გავწეროიან და აუცილებლად ქართული ცეკვა იმით უნდა ვასწავლო. ეს არის ახლა იდეები.
ეს არ არის მარტივი გზა, პირიქით ძართული გზა, მით უმეტეს ისეთი ადამიანებისთვის, ვისაც წინ მაგალითი არ ყავდა. ჩემს გარემოცვაში და არა მარტო ჩემს გარემოცვაში, არა მარტო სკოლაში, ქალაქშიც არისო ამის გამოცდილება, ამიტომ ესეთი რაღაცა გადავწყვიტე სკოლაში, რომ გავაკეთოთ კლუბი კარიერული განვითარების, სადაც სანამ წავალ მე და ჩემი მეგობარიც, ნუ მანამდე ესე ორივე ერთად დაახლოებით 3 თვის განმავლობაში ბავშვებს დეტალურად აუხსნით რა უნდა გააკეთონ, როგორ უნდა გააკეთონ და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი რაღაცა გამოგვივა და უფრო მეტ ბავშვს ექნება უკვე შესაძლებლობა, რომ წარმოუდგენლად არ მიაჩნდეს ეს. ჩვენ მიგვაჩნდა. თუ ნამდვილად გინდა ის რისთვისაც იბრძვი, ვფიქრობ, რომ ნამდვილად ვერაფერი შეაჩერებს ადამიანს. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, ნამდვილად უნდოდეს ადამიანს ის რისთვისაც ბრძოლას აპირებს და ამ შემთხვევაში აი ვერანაირი დაბრკოლება ჩემი აზრით წინ ვეღარ გადაგიდგება. Thank you.